გამარჯობათ ხალხო. გამოვიდა მოკლედ წინა ორ ვიდეოზე ორივეზე იყო აი როგორი გუგუნი, იცი რომ აი რა ვიცი 10,000 ლაიქებზეა და მთელი ამბები და მაგრად გევასებათ და ნუ სტრიმზეც ვნახე რომ მაგრად ევასებათ, იმიტომ რომ ეს რაც ჩავრიცხეთ, დონაციით ჩავრიცხე მთლიანად. მთლიანად რასაც ქვია დონაციით ჩავრიცხე. ეხლა უყურეთ რა ხდება. ხალხნო და ჯამაათნო. გვაქვს 42,000 UC და აქეთ გვაქვს 4 ცალი ყუთი, რომელშიც რენდომად გაძლევს 1200-დან 6000-მდე UC. ანუ წარმოიდგინეთ, ამას შეიძლება ოთხივეში დავარდეს 6000 UC. და იქნება რაღაც სასწაული. ერთი წუთით ხალხო, ფერებიო ტვინი წამიღეს, ფერები დაყენებულია სტრიმზე, მაგრამ აბა ესე როგორია ბიჭებო? კარგია ესე? ეს ვიდეოში ვერო ტვინი გამიბურღეს, მაგიტო ვანახე რომ ფერები დაყენებულია მაინც, რომ ფსიქოლოგიურად არ შემშალონ. ესე იგი, კაი, დავიწყოთ ამის გახსნით. არა, ეს უნდა გავხსნათ ერთ-ერთად. ესე იგი, ამ ვიდეოს, რადგან გვაქვს ალბათ ყველაზე დიდი იუსების დეპოზიტი, ამაზე დიდი არ გქონია არასდროს. ამ ვიდეოს უნდა გქონდეს 20,000 ლაიქი. ვეჭველი. რო შემოხვალთ, ჯერ დაალაიქეთ, აი ხა რო უსმენთ ამ საუბარს, ჯერ დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ რო უცბად 200,000 გამომწერამდე ავიდეთ და მერე გავაგზავნეთ ყველაფერი. ბევრი გთხოვ ეხა. გთხოვ 6. აი ორში ხო დამიგდეთ ცუდი. გთხოვ 6,000 ერთში მაინც. გთხოვ 6,000 დააგდე, გეხვეწები, ბოლოა, მიდი. ანუ ეს დაყენებულია 2400-ზე? თუ რა დებილობაა. 50, ნუ 10,000 დაგვიგდო რა. 52,000 იუსი გვაქვს და რას გავხსნით თუ არა? იასნია ჯოკერის M4. კაროჩე, ყველაფერი უნდა დავაგდოთ ვაფშე. ეხლა განახებთ. ნუ ჯოკერის M4 უეჭველი უნდა დავაგდოთ 1,000,000%-ით, ამას ყალი არ გაუვა. თან უნდა გავმაქსოთ, შეგახსენებთ ამ ვიდეოშივე. ესე იგი, ეს მომწონს აი როგორ იცი, ამაზე ვგიჟდებ. ეს არის ულამაზესი სკინი. ეხლა უყურეთ რა ხდება. Max level-ზე ამას შეხედეთ პროსტა. ეს არის რაღაც საოცრება. არ ვიცი, ესეთი ლამაზი სკინი მე არ მინახავ ჯერ ამ თამაშში. ბერილიც ძალიან ლამაზია. ნუ იშვიათად რო ვთამაშობ, ბერილის დამაქსვა და რაღაცაები უფრო მაგიტო დავიკიდოთ. კაროჩე, რაც ყველაზე მთავარია ხალხო და რაც ყველაზე მეტად მინდა ამ ყუთში, ჯოკრის M4-ც არ მინდა, ეს მეხანძრის ზმანი. ეს არის ჩემი ოცნება, მე არასდროს არ ვამბობდი ხოლმე, ეს არის ჩემი ოცნება და ჩემი მიზანი ცხოვრებისეული. მინდა რომ ეს მეხანძრე გავხდე მე. კაიფსა დავიწყე. წავიდა. სკიპი რატო არა? ვა! გამარჯობათ. ვახ! სალამი. ეს მომეწონა, რაღაც კაი დაწყება იყო, შემახურა. აუ, გეხვეწები მეხანძრეც რა. კარგია. კრასკები რაღაცები გვჭირდება? რა არის ბიჭო ეს? ვახ, ჩანთაც მოგცა. შვენიერი. ჯერ არაფერი არ გვაქვს დახარჯული თან. კარგია. ახალი Airlines-ი. წავიდა. ეტყობა ზედმეტები მომივიდა ხალხო ბოდიშით. მიდი რა, გააცრე რა. აბა აქ რო წერია 50-იო კაზანჯ. ხო. აქ რა ხდება? გარანტირებული გაქვს ეხა. ანუ всё, ხო open მივცე. Open-ს უნდა მისცე. წავიდა! აი ბიჭო, ეს რა. აი კიდევ ეგ დააგროვე და ბოლოს გახსენე ეგ ერთიანად. როგორ რა, ანუ? ანუ ბევრი 50 დააგრობს. აა რამდენჯერმე ხო მოგცემს მაგას? ხო, მაგრამ არა, ეგ დებილობაა. M4 რო დავაგდოთ მაგაში. ამის მერე. შენ სახელზე და გვარზე რა? გავუშვათ? სწრაფი? სკიპ. კაზანჯას სახელზე და გვარზე ხალხო. ვახ! კომენტარებში წერენ დავაჯვიო მაგასო სახელზეო. მიროტაზე რო იტყვი, ეგრევე M4 დავარდება. მიროტა, ანუ შელაპარაკობდი ამ დროს და რეალურად ეს არის შენზე. ნუ რა. არ არის ჩემი თქმი, შენ რო იტყვი აი, მაშინ თქო. მითხარი მაშინ როდის? ჯერ არ გეუბნები. კაი, ბაზარი არა. ჯერ არ გეუბნები. კაი, ეხა, ნუ გვეყოფა. ეს არის ჭინჭარას სახელზე, ხალხო. ჭინჭარ სტრიმიდან შენით გადი. ეხლა არის სკიპი თუ ჩვეულებრივ? ჩვეულებრივ. უყურე და ისწავლე. M4-ს დააგდებს ეხა. უყურეთ ხალხო. ფულმა მიგრძნო. ვაიმე ვაყალე. დაბლე. რა ხდება ბიჭო, ვასკა ხარ? სწრაფი უნდა ბექა 3 ზედზე. 1 2 ესე არის ბიჭო. შეგიძლიათ მესამეზე ვასკას აგინოთ ხალხო? მატერიალი დავიღო. რა მატერიალი დავიგდო, ის გავხსენე 1000 დოლარის. დიკ ჩორტო. ეს უკვე აღარ მომწონს, აბა. ნუ აი ბარსელონას სახელზე ბექა 2 ბარსელონასთან. იამალის. თუ ამ ორიდან ერთ-ერთში დავარდა რეალ საერთოდ. ბიჭო, ძმობას გავფიცებ. ამას ხო, მეთქი არ ცვლის. აში გადაგიცვალა. ესეც უნდა გადაცვალოს. არა. რა? დაბრათ მინდა. ერთწელიოტია. უნდა ისქნა რა ქვია მერე გააბათიოთ რაღაც დისმენტი. გაბა. ეს თვითონავი დავაგდე და არ გა. ბექა იმ კითხვის ნიშნებშიც უნდა გახსნა ერთი წუთი. ძამა. 30 რო გაქვს. რაო? თუ არა. გახსენე? აი ის რა არის მთავარი ყუთი რო არის პირველი. 10000-ის. ირჩევ მან მე მგონი რა გინდა რო აი. ანუ ამ ეს თუ დაგიგდო, ნებისმიერს აირჩევ რა შენზე არის დამოკიდებული. შანსი გახსენი 10000 გახსენი და არაფერი მოხსნა. ხო, ბიჭო. ვაფშე არაფერი არ დააგდო 10000. ერთი მისიკით რა დაუდია. მენა ფულის მახებ რა. სვეჩი. მახებ რა. ვარ და ადრე მე რო აღარ ახსნიდია მაშინ რა. ეს მეორე რა დააგდო. ხო ყველაფერს ძალიან ადვილად დაგდებდა. შიქ ხო არა აქვს ბიჭო, მეორე დააგდო ძმა ეს. ბიჭო, დისმენტი უნდა გაუკეთო, რა გჭირს? და რა მჭირს შეჭმა? კრასკაში მაინც გადაცვალოს ან რაღაცაში. გარანტირებული გახსნა სამჯერ და არ მისცე გარანტირებული არაფერი. ეს კაია. რა ხდება? მითიკი ვაფშე არ ვარდება ფეხსაც მელის. აი, ნუ ხსნი ეგ. ვაჰ, ჩემი. ვა, იარაღის და ეს შენ გინაცობალი ეგრე რა. მითიკ თავის კაია. აუ ეისი როგორ გამისწორდა. ეისმა ძალიან გაასწორა WAC თო. აი 4-ზე აიყვანე გარანტირებული და მერე გახსენე. გარანტირებული ვეჭველი ისა, აი 4. გაზანჯ, ეს კითხვის ნიშნები რას ნიშნავს? აი ზემოთ რო კითხვის ნიშანია და 30-30. არაფერი მისცა უკვე რაღაც გარანტირებული ლეჯენდარი. W M4. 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 ო, აი რაც საწყობები გაწყობს იმ იარაღის. ნუ კაზანჯა ხუი. მიროტა ხუი. კიდე ერთხელ, ჩემზე კიდე ერთხელ. კაზანჯა. ისე რა ხდება ბიჭო ეს რა? დააგდებს, ეგრევე დააგდებს. უყურე. აი აბა რეალ მადრიდი. ვა, გადადგარანტირებული 4 წელი ზედზე. იამალს შევთხარე. არა, არა. ო, რა ხდება თო რაღაც შეცდომა. მიდი, 4 ჯერ სწრაფი. აი ბიჭო რა. M4-ია, M4-ია მესამე. ო, M4 მეგონა შენა ბიჭო. მეც ეხა M4, ეხა M4. კიდე ერთი. M4. რა ხდება? ეგ რევი, მარტო იარაღები და შმათ. იარაღები 20,000-ის გაუხსენით, ბიჭო. აი ხა წამოიღებს ჭამა და. ვახ 27 მატერიალი დაბლე. აი შეჩემა რა 27 დაბლე 21 მქონდა რო დავიწყეთ კაზანში. არა ძალიან ბევრი. რა დებილობა, ბიჭო. 23. ვახ. ოპა, კარგია, კარგია, კარგია. ამის თავი მოხდა წეღან. ცოტა აიწყო. კარგი ხარ რა. დააღო. ხა ეს იარაღი იყო რა. W4. ეგრე რა. ანუ ხა ის ისიან ესე დააგზავნეს სამატერიალო, ხო? კი. ვახ, აი ბიჭო, რატო არ წვეს ამას? მე ხარ რო ჩატში დაწერო ნოსკა კი 1000 მაკაცმა აი. 1000. და მერე წარმოიდგინე რა გინება მოდის 1000-სგან. ბიჭო, ძალიან ცუდ რაღაცეებს იძლევ, ატო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც დევს ყუთში. უამრავი რაღაც. მითი კიდევ 30 ცალი. W გარანტირებული. კრასკა რა თქმა. აი ბიჭო, რა არის? არ და მაქედან ბექა, ეხა ნებისმიერ. ბექა, ეხა მე გეტყვი როგორ უნდა გახნა. ჩვეულებრივ გახნა. ჩემ ეს ვაფშე ბიჭო, რამდენი რაღაც დევს შიგნით მიღადავებით? ბექა ჩემ ეს ვაფშე აღარ უნდა გახსნა. არა, აი, კაცი, ნუ მოიგონე 1.12-იანი გახსნა. სისულელას. ბექა, ნახე ჩვეულებრივ გახსნი სკიპის გარეშე, ოღონდ ესე რომ გაისვრის და აი რო სკიპავს, აი ეგრე დასკიპ. 10 ცალი. რა, ვერ გავიგე რა. არ აი ეხა სკიპს დააჭირო. არ სკიპავს, ძმა სად ხედავს სკიპს? უნდა დააჭირო. უნდა დააჭირო ეკრანზე უნდა ჯერ რომ დააჭირო. გამოჩნდეს. გოუში მერე დააჭირე. აი ეხლა დააგდო რაღაც. დააგდებს. მიდი, ბიჭო. დააგდებს. აი, აი ხო გითხარი, აი, ბრატ, ხარ. ხო გითხარი. ეს არ ქონდა. მეხამდე ვერ არა. მეკითხე პოინტი მექნა სანამ ეგ დავარდებოდა. მიდი რა. 23 პოინტის ზემოთ ემით პოინტი ეწერება. მისცა ბიჭო იმის. ვახ. გარანტირებული რო გივარდება კაი სკინი პოინტი მისცა. ვიცი როგორ უნდა ვქნა ეს, მე არ ვიცი. აუ, ხო, ლეველი მოგემატება, დამიგდე რამე. ოპ! შენ გენაცვალე. აბა რა, სამი მატერიალი ხოდია. აი ეს აბა რა! აბა რა! ხო, წამოიღო. ეს უკვე მომეწონა, ეტა უჟე დრო გოიძელო. აბა ერთიც. ოხ, ხარუშ. აუ ეგ დებილობა არ რო რაღაც მოვარგე. ცოტა შენ ხო ვერ ხვდები ბოსკა, შენ შენ რო ხო. ვახ! თქვა ეგრევე რომ მიხვდა ის თქვა და რა ვიცი. ჩამეჯო. დროა. აი ერთი გაქ. დროა კარგის. ერთი ჩემ სახელს წერს, რა ვიცი ეს. ხო, მიდი რა რაღაც. გრიგალას სახელზე და გვარზე. ვახ! გრიგოლ შენ დაგაჯო. ერთიც რამე კაი აბა და ბარემ ბოლომდე გრიგალას. არა, გრიგალ წახვალ რა, რო ნორმალია. დამაჯვი რა გეგონა, აბა პირველივე დატრიალებაზე ჩემ. დაგეცადე ცოტა ხან. ამის შემდეგ ჩემზეა. გადავედით 70 კოლექტორზე. ეს ზოგი მე ჩემზეა, უკვე. ჩემზე. ჩემზეა სკიპი. კაზანჯე სახელზე და გვარზე? კაზან სახინელი აბა რა, საში ნახე ნინა რა ფრენებია. შენ სახელზე ვხსნი. მოდი, მალე, დააჭირო. არა. არ უნდა ეხლა და მითხარი თინას სახელზე მაინც. არა, მოიცადე ერთ წუთი, აბა რამეს თუ დააგდებ და. არა. მერა. ვახ! ვახ, ჩემი. აი. ბექა სამი სკიპი ზედ. სამი სკიპი ზედ ბიჭო გარანტირებული. ვაუ! გითხარი ძალიან. მაგერია. ერთი ხო. არა. გარანტირებული ეცი. არა, სამიც გავხსნა და ეგა. ეს პირადად ბეგლარი ლავრელაშვილზეა ხალხო. და ლორენცოს სახელზე სკიპი ბექა. ვა, ვით სახელზე? ჩემი კატის. ლორენცო? ხალხო, ვინც არ იცით ფისო მოყვარულთა ჯგუფში გავწერიან. ბიჭო ეს აი ეს ლორენცოს სახელზე და შემდეგი ეს არა. აბა როგორ? აა, მივხვდი. მიაუ! სკიპი უნდა ბიჭო. ახლა ერთი სამი რაღაცა დააწევს, კაი. სკიპითო ბიჭო რა გჭი. აა, სკიპით უნდა ლორენცოს, მე ხო არ ვიცოდი, აა? ერთი მესი. აბა მესი ტრამპთან რო იყო მე მაგის გახსენებ. ვახ ჩემ. ბიჭო, რამდენი ჩვენ ვღადაობთ ძმა და დავხარჯეთ 34000 იუსი და ჩათვალით არაფერი არ მოუწია. ის ხუთიც რო არ რავი, დააგდო ოთხივე ასარჩევი. კილმესიჯიანი სკინი წაიღე, ორი მითიკი. შენ სულ მანები არ დაუღია მეორე. ძალიან ორჯერ ცუდად თუ დაყარა. სამჯერ M4 დაგიგო. აბა რა! ეს მომწონს, ეს კაია. აქედან ხო ყველა გვაქვს ბიჭებო? კი, მიდი გთხოვ, ყარე რა. გთხოვ, კრასკა არა. ბოზი კრასკებიც გინდა ბიჭო, ამდენი არ თუ გაძლევ კრასკა და. არ გვინდა ბიჭო რა კრასკა კაზანჯი. კაი, გააძლიერე ამდენ გახსნას, მიდი რა, M4 გავიქცე რა. გაჩუმდი ბიჭო ერთი რა წუთი. ძამა რა. მოიცა. ის ხუთი როგორ არ უნდა დააგდოს ერთხელ. მაგაც ვერ იცი თუ ოპ! ავდებს. კი. ეხა და 4x არ ქონდა. თუ არ გიხარ ბიჭო, კარგი ხარ. ეს არ ქონდა? დაფრინა ეს არა, ნეონის ქონდათ რაღაც. ვლია. არა. მიტანე ამ მაგაზე. არა არ ნეონის ქონდა, არ მაგ ნეონ რაღაც. რო ემატება კოლექშენზე უეჭველი. რო ქონოდა ვასკა ეგ სკინი, ეგრე არ გამოანათებდა რომ დაუგდო. პროსტა აჩვენებდა რომ დააგდო იქ. აბა რა, ბიჭო. ესაა ყველაზე ლამაზი სეტი აქ რაც დევს. არა, არა, თავი არა, უნდა არა. ბიჭო მაგას თავი. აი, აი ეს თავი შენ მომწონს. შეიძლება იმას ამბობ, კლაბი როა, მაგრამ მე ვამბობ ის ფრიალის. მოიცა? ეს ძალიან ლამაზია. კლაბს ამბობ შენ. მაგის გვერდზე თავი როა ეს ბექა ეგ ძალიან უნდა დააგდო ლამაზია უეჭველი. რა. აუ ეს ეს კი კინევის ლამაზია ძალიან. ძალიან მომწონს. აუ ნახე ესენი რა არის, აი მაგარია. ძალიან კაია რა. ბიჭო, აქ დაბლოკვა ხო არ გვაქვს მართლა? არა. მეთქი, აი საუბარს გადავატანინებთ მეთქი PUBG-ს და ისე ამოვაგდებთ ხო, მაგრამ ვერა. უყურეთ. უყურეთ. აუ მიდი ეგ თავი დააგდე რა. არა, კარგი. აი დასკიბე, დასკიბე. წადი შენ. ო ეს პატარა მატერიალები ძალიან ბევრი იქნება მე. კი. ერთი 5 მატერიალს 5 მატერიალს. ერთ კრასკაში რა გადაგიცვალა ძმა, ლაზერი. W-ი დაიგე. W6X. რაღაც X-ი არ დაუგდებთ, მე მგონი 3X-ი არ გაქვს ჯოკერის. აუ გაქვს ეს თავი დაბლოკვაო მიწერენ. დააგდე. აუ მიღადავე. მაგარი სირი кейსი. მოიცა. დაბლოკვა გვაქვს ამას მე. არ არის, არ არის. არაფერი არაა დაბლოკ. სანამ ყველას არ დააგროვებ, მანამდე არ შეგიძლიაო. ნახე ის თავი მინდა რა. გარანტირებული ქართულიც. მიდი ბიჭო. აუ იმ გარანტირებულ სეტებიც უნდა იდოს. მაგაში თუ ეგენი იდო რა არის და ცალკე. აბა ამდენ ფულს შორის ხო უნდა იყოს. მიდი მიდი! ანდრის სეტი. არ გიხარ. მატერიალია ეს. არ გიხარ, არ გიხარ, მაგრამ ბიჭო, აი ეს ზმანებს არ ყრის, ო. და შე იმას დედა ხანძრის სეტი არ დააგდო. მე ხანძრის დედავატირე, მაგრამ აი ეს და ეს რო არ დაუგდია თუ ამოღამთ. აი ეს ჩექმა, რაღაცა ბიჭო, რა ვიცი. შეგე შეიძლება დააგდო, მაგრამ ვერ გამოვღამეთ, იმიტომ რომ არა ბიჭო. გაუგდია. არა. რა შეამჩნევ ვასკა ეხა სეტს. აი ხო ეწერებოდა. ძალიან აუ, ამდენი ზუსტია. გვაქვს? თავი მინდა. 7000 დევრჩ. ანუ გარჩე. მე ხანძრია ხალხო, გული მიგრძნობს. ხო გითხარით? უნდა იწყო. მოემატება ბექა კოლექშენზე. აი საფრენები რით ვერ ამოიღე სამ ყუთებიდან და თამაშიდან. აი სკიპი მოაშორე. არ გისვლის მოტოს არაფერი. მგონი. ეს кейსი სილვერებში რა, რა. თუ გუშინ. გუშინ. ჩემი ესეთი რამე, რავი, არ ვიცი. რა არის ეს, ბიჭო? ჯო კაი, გადაოფ. ეს არ ქონია. ძალიან გაჯანდაბათინდა ვაფშე არ ბიჭო, ეს რა. გვიზამთრებს. და შინელება. სამ პორშეს დაითრევ. ძალიან ცუდია, აი ძალიან. და მე ამ სპინში 10-ვესად დავაგდე ჯოკერიც. რა შევაჩ. 600 იუსი დაგვჭა ძმა 52000-დან. და ზმანი არ დააგდო. ის თავია როგორ. ეს აღარც მიხარია დედას გებისე, ანუ არაფერი არა ეს მატერი. ზუსტად გეტყვი 21 მქონდა რო დავიწყე. და დედას გეფიცები 24 მატერიალი, არა, მატერიალები კარგად დავუყრე. 23 გქონდა. 21. ეუბნები, ბიჭო. 23 როგორ? როგორ? მატერიალები ძალიან მაგრად მოგცა. რო ჩარიცხე იუსები ხო იქ აიღე. აქ რამე ხო არ გვაქვს კიდე? არა. მაქსიმუმ პატარა მატერიალები გაქვს გადასასვლელი ბექა. კოლექტორს დააჭირდა ხარ და რაც დასაკოლექტებელი ქონდა ყველაფერს მოგცემს. პატარა მატერიალები გადაცვალე ერთი და ეგაა. დავაი. წავიდა! აა ყველა ვარიანტში ესე უნდა მომხდარიყო რა. ესეთი M4 არა უნდა გქონდეს. ეს აუცილებელია იმენა. ქით ეფექტიც აქვს მაგას ხო იცი უკვე ბექა. უეჭველი. სხვა გზა არ არის. ლეგენდა ჩვეულებრივი ჩალაგებული M4-ები. აბა ჰიტ ეფექტი სადაა? ვიცი ეს დააყენები. იასნი. ეს ამოვაგდოთ. როგორ მოხდა? დააჭირე მაგრამ. მე არ აჭირებოდ, როგორ დავაჭირე? ჩაბაგული ხარ მაშინ ძამა. ამას უნდა ეჭირებოდა ეს? კი. მარჯვენა ღილა გითქენი აბა. არა, არ შევარ არც ერთ. გაბაგული გა. მანქანას დააჭირე, მანქანას დააჭირე. მანქანაზე მანქანებში არა, გადაიღე. აი და იგი არა მაგასაც კი, შვები მაგასაც, კაცო. მარცხენა მანქანას დააჭირე. აი ხა ნახე იარაღი მოხსენი მარჯვნივ. მარჯვნივ ბექა უბრალოდ მოხსენი, მარჯვნივ. აა ეს. და დაამატე ახლა. ო, ეს უკვე თემა, ბიჭო. ვაი, შეიძლება ისიც მოგცა ბექა, რა ქვია. ტრეჟერში შედი, აბა კოლექშენში ამთვლელი. 3M4 გაქვს უკვე გამაქსული. არ მაქვს გამაქსული. გამაქსული არ მაქვს. აი ის რო აიყვანო, აი ახალი M4 მოგცემს მაგას ამთვლელს. წესით. ესე და ცოტა. ამთვლელი სპეციალურად მოყვება იარაღს მე მგონი. არა, კაცო, 3M4 უნდა და ქონდეს. ბოლო თქვენ ყველას სახელზე ვინც სტრიმზე ხართ. დავაი. ბოლომდე გაისროლოს რა. და ვიდეოს ვინც უყურებთ თქვენ სახელზე. ვახ. ვახ. საღო მაგერხსნი. წავიდა, ვიშალეთ რა. დავალ მაგრა ყიდვა. დალაიქეთ ხალხო, არხი გამოიწერეთ. ორჯერ 60-იანი ორჯერ გაქვს. არხი გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო უეჭველი. 20,000 ლაიქზე ავიდეთ ამ ვიდეოზე ყველა ვარიანტში. იმიტომ რომ მაინც გინდა არ გინდა, ნუ რაღაცა ისეთი სპინია, სპინიც არ არის, ცოტა სტრანი ყუთი არის. ყუთში როა ვაფშე მაგრა რა გამიტყდა სიმართლე რო გითხრათ, რაღაცა ესეთი სპინები ბევრად მერჩევნია რა. ყოველთვის ყუთის გახსნას. მადლობა ვინც უყურებთ ხოლმე ვიდეოებს, მადლობა ვინც ალაიქებთ, 200,000 გამომწერზე ავიდეთ და შიგა და შიგ რო გამოვა, ალბათ შემდეგი რაც იქნება და რაც ყველაზე მეტად მინდა X-Suite-ია რა. შემდეგი იქნება X-Suite და X-Suite უეჭველი უნდა გავმაქსოთ, რამდენიც არ უნდა იყოს საჭირო. გაკოცეთ დროებით. შემდეგ ვიდეომდე.